ვახტანგ მეგრელიშვილი გირჩის ერთ-ერთი ლიდერი შემოგვიერთდა. მოგესალმებით, ბატონო ვახტანგ, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. შეგიძლიათ რაიმე თქვათ, გამოჩნდა, ჩვენ ვსაუბრობდით, რომ შეთანხმება, რომელიც გამოაჩენს არჩევნებთან მისასრულ გზას, არა თუ არჩევნებთან მისასრულელი გზა, შეთანხმებამდე მისასრულელი გზაც კი არ ჩანს. აი, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცა მაინც გამოჩნდა სადღაც სინათლე გვირაბის ბოლოს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მესალმებით თქვენს მაყურებელს. სამწუხაროდ, თქვენთვის დღეს ცუდი სტუმარი ვარ, იმიტომ რომ ფიზიკურად არ მქონდა არც კონტაქტი და იდეაში, რასაც თქვენსავით ვაკვირდები ვითარებას, რომელიც დღეს ჩვენს ქვეყანაში ხდება. ხო, მაგრამ აი, ვითარებიდან გამომდინარე, როგორ ფიქრობთ, მოლაპარაკების შიგნით დახურულ კარს მიღმა რაიმე მნიშვნელოვნად შეიცვალა? ჯერჯერობით არაფერი არ ჩანს საჯარო სივრცეში, რა განცხადებების კეთდება. ეს გავს ყველაფერი იგივეს, რასაც აქამდე ვისმენდით, რომ ორივე მხარე ცდილობს, აი, რასაც ახლა თქვენი სტუმარი საუბრობდა, ვუსმენდი, რომ რაღაცნაირად ამოიკითხოს და წაიკითხოს თავისთვის სასარგებლო რაღაცა. საბოლოო ჯამში ეს ხოლმე უნდა გაირკვეს, იმით რომ არ ვიცი, ბოლოფოლო ეს დანიელსონი გამოვიდა, რაღაცას იტყვის ამ დღეს 9 საათზე იტყვის. კი ბატონო, აი, ველოდები წუთი-წუთზე, როგორც კი გამოჩნდება კრისტიან დანიელსონი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებს. საბოლოო ჯამში გამოდის, რომ მაგაზე ჩავიციკლეთ, ხო? ანუ რეალურად გამოდის, რომ რომელიღაც მხარესთან უნდა გავმართლდეთ და ნუ ჩვენი სიტუაცია ალბათ დღეს იმიტომაც რაღაცნაირად ჩვენი შეხვედრა არ შედგა, ანუ არ ჩაინიშნა, რომ პრობლემულ ხალხს ხდება და ანუ ყველაზე პრობლემური ამ შემთხვევაში, მოდი დავითხოთ რიგითობით, ქართული ოცნება არის ყველაზე პრობლემური და ორჯერ გამართა დღეს კრისტიან დანიელსონმა შეხვედრა. აი, რა შეიძლება ნიშნავდეს, რომ პირველად კიდევ ერთხელ მოისმინა, ვაი და ხომ არ შეუცვლიათ მისი მეორე პირველი ვიზიტიდან მეორე ვიზიტამდე პოზიციები ქართულ ოცნებას და შემდეგ გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ გამართა ქართულ ოცნებასთან შეხვედრა. აი, ეს რას ნიშნავს? წარმოგიდგენ არა, მართლაც წარმოგიდგენ არა მაქვს. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ესე იგი, რადგან ქართულ ოცნებასთან ასე ხშირად ხდება ეს შეხვედრები, მთავარი პრობლემა და გადაწყვეტილება ქართულ ოცნებასთან უნდა იყოს. ეს ფაქტია, რომ ქართულ ოცნებას გადაწყვეტილების მეტი ბერკეტი აქვს ხელში. ცხადია. და ეს იმას ნიშნავს, რომ სინამდვილეში არც ერთი მხარე იდეაში მიუხედავად იმისა, რომ რამდენი დრო გავიდა, დამოუკიდებლად საშინაო დავალებას საერთოდ არ ასრულებს იმასთან დაკავშირებით, რომ აი, რო ჩამოვა ეს კაცი, რითი მივდივართ, ანუ სინამდვილეში საერთოდ არ ვემზადებით. ერთადერთი ამოცანა აქვს, არის ესეთი, რომ ეს კაცი რო ჩამოვა, მაშინ ჩვენი პოზიცია კიდევ ერთხელ მყარად გავუმეოროთ. მოდი ისევ ქართული ოცნება რომ გავიაროთ, ანუ ქართული ოცნება ვისთან უნდა მოემზადოს? ქართული ოცნება არის ქართული ოცნება, მას არ აქვს დაუშვათ ანგარიშ ვალდებულება სხვა პარტიებთან, ისე როგორც აქვს ოპოზიციის ნაწილს, ხო? ოპოზიციის ნაწილმა თუ ოპოზიციური ერთობა ერთმანეთში მაინც უნდა მოითათბირონ. ეს მოგვიანებით. ანუ ვისთან უნდა გაიაროს ეს საშინაო დავალება ქართულმა ოცნებამ და როგორც ჩვენ ნახეთ, პოზიციები დიდად არ შეცვლილა. ისინი ამბობენ, რომ არავითარ ადამიანი არჩევნები პოლიტპატიმრები საერთოდ არ ყვავს. ანუ სინამდვილეში ნებისმიერ შემთხვევაში ეს ამბავი უნდა დასრულდეს. ანუ მე იმის მომხრე ვარ, რომ რაღაცნაირად ეს პროცესი, რომელიც ამდენი თვე არის ვიმყოფებით, რამე ფორმით დასრულდეს. მე არ მგონია, რომ ქართული ოცნებისთვის ეს პროცესი, რა ვიცი, სასარგებლო იყოს. მით უმეტეს, ნუ აი, ახლა რომ გამოვალთ ამ პანდემიიდან, გაზაფხულდება რაღაცა და ადამიანები აი ამ პრობლემებს, რომელზეც ვერ ვლაპარაკობთ, ხო, ამდენი 5 თვე ვერაფერზე ვერ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ რამე ზლაპარაკი არაადეკვატურად გამოიყურება, იმიტომ რომ ესეთი კრიზისია. რა საბოლოო ჯამში ჩვენია რაღაცნაირად, ალბათ ჩემი კი არა, შეიძლება ჩვენ ყველაზე პოლიტიკურ სპექტრში ნაკლებად განვიცდით ამ საკითხს, მაგრამ საბოლოო ჯამში სირცხვილია ამ რაღაცის გაგრძელება, იმიტომ რომ აი, თქვენთან მოსვლა მეზარება ნებისმიერ ეთერში, მით უმეტეს დღეს მეზარებოდა, იმიტომ რომ რა, კიდე უფრო ნაკლები ინფორმაცია მაქვს, რომელიც შემიძლია ამორჩეოს ამ მაყურებელს გავიზიაროთ. მერიდება, ჩემი მაყურებლის მერიდება ყოველ დღე უკვე 5 თვეა ერთი და იგივე თემაზე ვლაპარაკები, მაშინ როდესაც ლარის კურსი 3.40-ია. ხო, ხო, იცით რომ იმას ხო, ეკონომიკაზე საუბარი, ანუ მით უმეტეს სხვა თემებზე და ეხლა მე რომ დავიწყო ეკონომიკაზე საუბარი, ვიღაცა დამაბრალებს, რომ ანუ ვიღაცის პოზიცია, იმიტომ რომ ეხლა როგორ შეიძლება მასაც ლაპარაკი. არა და მართლა წარმოუდგენელია ასე გაგრძელება. მართ ნებისმიერი ვარიანტი ჯობია დღევანდელ მდგომარეობას. ჩემი აზრით, კარგი იქნება თუ ამ დანიელსონის ვიზიტს იმისთვის მაინც გამოვიყენებთ, რომ გავარკვიოთ, რომ ასე არ გამოდის. რამეში ჩამოყალიბდეთ, რომ თქვა შემდეგ ვიზიტს არ დაველოდოთ მე, ამერიკელებს არ დაველოდოთ მე, რაღაც სენატორები, კონგრესმენები და ასე შემდეგ. ანუ ეს პროცესი, ანუ ყოველას გვესმის, მართლა ყოველას გვესმის, იმიტომ რომ ნელ-ნელა ყველა აღიარებს, რომ რეალურად არის პრობლემა დაპირისპირების, რა ვიცი,
სიძულვილის და მტრობის, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში უკვე ისეთ კონცენტრაცია, ისეთ რაღაცნაირად დაკონცენტრირდა, რომ ბევრი სულები აღარ დარჩა. ან ერთმა უნდა ვითომ მოუგოს მეორეს, ან პირიქით უნდა მოხდეს და სინამდვილეში ეს არის მთავარი ქვეყნის პრობლემა. რასაც გვეუბნებიან პირდაპირ და ჩვენ არ ვიგებთ. ფიზიკურად არ ვიგებთ. ყველაზე ასე ვთქვათ რთულთან დაიწყო მოლაპარაკებაო, ეს იყო ქართული ოცნება და შემდეგ იყო ნაციონალური მოძრაობა, ვისთანაც კრისტიან დანიელსონმა ცალკე გამართა შეხვედრა. ანუ უნდა ვიფიქროთ, რომ მომლაპარაკებელი, მედიატორი, სპეციალური წარმომადგენელი, არ ვიცი, ძალიან ბევრი ასე ვთქვათ სტატუსი აქვს მას შიდა პოლიტიკურ, საქართველოს შიდა პოლიტიკურ პროცესებში. ფიქრობს ასე, რომ თუ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა ერთმანეთში მოილაპარაკებენ, მაშინ მოლაპარაკება მარტივი იქნება სხვა დანარჩენ პოლიტიკურ ძალებთან. მთავარი პრობლემა, თქვა, აი ერთ-ერთი მთავარი მორალური პრობლემა, ადამიანური პრობლემა უკავშირდება ორ ადამიანს, რომელიც პირდაპირ ნაციონალური მოძრაობის წევრია და რომელიც ეხება ყველას, ჩვენც გვეხება და ყველას გვეხება, ხო? ეს ერთმნიშვნელოვნად ესია ჩემი აზრით. მეორეც ერთი ნაციონალური მოძრაობა მეორე ასე ვთქვათ კრიტიკულ საკითხზე, როგორც არის რიგარეში არჩევნები. აი ამ რიგარეში არჩევნებთან დაკავშირებით, რომ რამე პოზიციაზე იყოს, მე დარწმუნებული ვარ, განსხვავებულ პოზიციაზე იყოს, მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი ოპოზიციური პარტია ბევრად უფრო მოქნილი იქნებოდა ამ პროცესში, ვიდრე როდესაც ნაციონალური მოძრაობა განსხვავებულ პოზიციაზეა. ისევე როგორც, ანუ ორივეს შეუძლია, ორივე მხარეს ჩემი აზრით აქვს იმის შესაძლებლობა, რომ საკმარისი ანუ სტიმულები აჩვენოს, რომ მოლაპარაკება მას უნდა და შესაბამისად ამ პროცესის ანუ გახსნის გასაღები ჩემი აზრით არის ამ ორი პარტიის შიგნით. სხვა პარტიებში არ არის ეს გასაღები. ანუ რაც არ უნდა ვილაპარაკოთ, რომ რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბევრი პარტია ის არის, ეს არის, საბოლოო ჯამში ჩვენ საქმე გვაქვს კონფლიქტთან. ეს კონფლიქტია გადასაწყვეტი. გირჩსა და ვიღაცა შორის არ არის ეს კონფლიქტი. ნაციონალურ მოძრაობასთან ლაპარაკიც კი არ ღირს მოლაპარაკებაზე, თუ მათი ძირითადი მოთხოვნა ნიკამელიას გათავისუფლებასთან დაკავშირებული არ იქნება შესრულებული. აი ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ ინფორმაცია, ნიკამელიას ადვოკატმა საგანგებო ბრიფინგი გამართა, სადაც თქვა, რომ ვინმე ბესიკ ბოგველი და მისი ფსიქოლოგი და განვითარების კვლევითი ცენტრი გამოჩნდა ასეთი, მათგან მიიღეს წერილი პარტიაში, სადაც ნათქვამია, რომ ისინი მზად ყოფნას გამოთქვამენ, გადაიხადონ გირაო 40000 ლარი. პარტიაში ნაციონალურ მოძრაობაში მიიღეს. ნაციონალურ მოძრაობაში მიიღეს, ხო, წერილი, სწორედ ფსიქოლოგთა განვითარების კვლევითი ცენტრის ხელმძღვანელისგან, ვინ ბესიკ ბოგველისგან და სად არის, როგორც აღნიშნული ამ განცხადებაში, 40000 ლარი ნიკამელიას ნაცვლად გადაიხადოს. მე მახსოვს ამ ქვეყანაში ძალიან ბევრი ადამიანი იქნება 10000 ევროზე, როგორც იძახიან, ან 40000 ლარზე, თუ რამდენიც არის, რაც არის ამ ფულზე, რომ იყოს მართლა საქმე, უამრავი ადამიანი გამოჩდებოდა, რომელიც ამ თანხას გადაიხდი და ოღონდკი გულწრფელად გამოჩდება. გულწრფელადაც გამოჩდება და არაგულწრფელადაც. აი უამრავი ადამიანი იქნება როგორც გულწრფელი, ასე არაგულწრფელი, რომელიც რამღაცა მოტივით. ეხლა ხო ეჭვი ეგრევე ჩდება მოტივზე, ხო, რა რანაირად შეიძლება რომ. ხო, რა თქმა უნდა. სინამდვილეში მართლაც მიდის ყველა, ასე ვთქვათ, გზა ამ შემთხვევაში. ფორმალური წესების თვალსაზრისით და წავიკითხულობდი სანამ შემოვდივდი, მაგიტომ ვიცი, რომ ეხლა უბრალოდ მარტივად ესე გადახდა, რთულია, ანუ ხელისუფლება სავარაუდოდ ამ პროცესში რაღაცა მონაწილეობას უნდა იღებდეს. მაგრამ მე პირიქით ვიზარ, მართლა რო იყოს ამის შესაძლებლობა, ანუ ადამიანებს თავისუფლად რო ქონდათ იმის განცდა, რომ მათ შეუძლიათ კრიზისის განმუხტვაში რაღაცა წვლილი შეიტანონ. თუ ეს არის კრიზისის მართლა მიზეზი. მე დარწმუნებული ვარ, უამრავი ადამიანი გამოჩნდა, ბევრად მეტი ფული შეიკრიბებოდა ამ კრიზისის განმუხტვის ხათრით. მაგრამ მე უბრალოდ აი ესეთი გაკეთებული განცხადებები კიდევ უფრო მითუმეტეს ოცა პრობლემა გვაქვს, ხო, აი ადამიანია ჩამოსული მოლაპარაკებების რთულად მიდის ასე შემდეგ და კიდევ ახალი უცნაურობა, რომელსაც გადააქვს ინტერესი. ხო, შეიძლება ეს ყველაფერი გავაკეთოთ ბევრად უფრო გასაგებად, თუ ამაზე ხელისუფლება მზად არის, რომ წამოვიდეს. აი როგორ უნდა გავაკეთოთ უფრო გასაგებად? მე მახსენდა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ბოლო განცხადება, სადაც ნათქვა მიიყო, რომ ოღონდკი გამოჩდეს რურუას და მელიას გათავისუფლების სამართლებრივი ბერკეტები და თუ არა სამართლებრივი არ იქნება, ეს უნდა იყოს პოლიტიკური გადაწყვეტილება, სურვილი უნდა იყოს რა. მართლა ხო სამართლ ხო არ უჯერა რომ თქვა, უნდა აღიაროს ქართულმა ოცნებამ, რომ კი აი ჩვენ ყავს პატიმრები. მოდი ესე გავაკეთოთ, მოდი ესე გავაკეთოთ. აი წარმოიდგინე, ეს პოლიტპატიმრები არ არის, ეს არის ორი მებრძოლი მხარის დაზარალებულები, მოდი ესე შევხედოთ რა. მაგრამ ადამიანები არიან, რომელიც პოლიტიკური მოტივით არიან ახალ ციხეში, ხო? იმიტომ რომ რაღაცა პოლიტიკასთან ქონდათ შეხება და ამის გამო დაიჭერ. არავის არ ჯერ. მიყვარს მე არ მჯერა და ახლა არ ვიცი შეგო არსებობენ ადამიანები,
რომლებსაც ჯერათ, რომ ნიკამელიას და რურუას თემა საერთოდ არ არის კავშირში პოლიტიკასთან და უბრალოდ დამნაშავეები არიან. ოკეი. მარა, აი თუ გვინდა რომ ეს პრობლემა მოვაგვაროთ, ორივე მხარეს ხო კონსენსუსის ზე წასვლის შესაძლებლობა. როგორც ქართულ ოცნებას აქვს ამ ადამიანებისგან თავისუფლების შესაძლებლობა, ისე ნაციონალურ მოძრაობას აქვს რიგარეში არჩევნებთან პოზიციის შეცვლის შესაძლებლობა. ანუ ესე არ არის რომ მხოლოდ ერთმა მხარემ რამე მე მაგალითად წინააღმდეგი ვარ რომ ამ მოლაპარაკებებში ვინმე გამოიმარჯოს. ყველაზე ცუდი რაც შეიძლება დაგვემართოს არის ის რომ მოლაპარაკებებში გამოიმარჯოს ვიღაცა. არავითარ შემთხვევაში არ მგონია რომ ეს იყოს სამართლიანი. მოლაპარაკებებში წესით არავინ არ უნდა გამოიმარჯოს, რაღაცნაირად ისეთი სტილით უნდა დამთავრდეს, რომ მეორე თანაბარი შანსები იყოს ცხოვრების გაგრძელების. და არც ერთ მხარეს არ ქონდეს პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მომავალი განადგურებული ამ მოლაპარაკებების შედეგად. ხო ამოცანა ეს არის მოლაპარაკების. წინააღმდეგ შემთხვევაში მოლაპარაკებები ვერ შედგება. უბრალოდ ეს უნდა დავიმახსოვროთ, ვერ შედგება, იმიტომ რომ მოლაპარაკება ხო დაძალებაზე არ არის. მართლა რო ეძახიან ეს ჩვენი ოპოზიციები ჩამოვიდეს და რაღაცა გვაიძულოს. საგიჟეთია, ხო? ჯერ ერთი ვერ იზავს ეს ევროპაა, ხო? მოსკოვი ხო არ არის ჩამოვიდეს და ინსტრუქცია მოგცეს. მაგას ვერ იზავს. მეორეც ერთი გვინდა. ანუ აი, პაცაპატრიარქო გახსოვთ რომ იძახდა სუსიო შემოვიდეს დაგვალაგოს. აი მაგას გავს ეს ამბავი რა. ანუ ფაქტია, რომ ჩვენი მხარე, არც ერთი, არც მეორე მხარე, მთავარი მონაწილე აი ამ პროცესში, არ არის მზად კომპრომისისთვის და ორივეს მოგება უნდა წაიკითხეთ განცხადებები მთელი დღის განმავლობაში. ამ შეხვედრებზე ხო ერთი და იგივე კაცს ელაპარაკებიან. რანაირად შეიძლება ეს რადიკალურად განსხვავებული რაღაცები გესმოდეს მუდმივად? მაგიტომ ხართ მართალი, მაგიტომ არის სასირცხვილო ამ პროცესის შეურაცხყოფელი. ნაციონალმა მოძრაობა, არა, ამ შემთხვევაში ქართულმა ოცნებამ თუ არ ვწდები ანდრი კუბილიუსის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ მოდი ხომ არ ჩავრთოთ დანიელსონისთვის იყო, ასე ვთქვათ, რჩევის სახით, რომ მოდი ხომ არ ჩავრთოთ მოლაპარაკების პროცესში არაფორმალური მართველები სააკაშვილი და ივანიშვილი. თუ პროცესი ასე გაგრძელდა, მე მგონი მივალთ იმ აუცილებლობამდე, რომ სწორედ ისინი ჩაერიონ უშუალოდ მოლაპარაკების პროცესში. არ ვიცი ტექნიკურად ეს როგორ მოხერხდება, ან საერთოდ ივანიშვილს ექნება თუ არა სურველი ამ პროცესში რაღაცნაირად ჩარევის, ხო? მით უმეტეს მას შემდეგ რაც წავიდა ოფიციალურად წავიდა პოლიტიკიდან, მაგრამ რაღაცა პროცესი ეს დაუსრულებელი, გადაუწყვეტელი, გადაულახავი პროცესი იქამდე მიდის, რომ რაღაც ასე ვთქვათ, რადიკალური შემობრუნება უნდა ვნახოთ. აი წარმოიდგინეთ, რომ მაგალითად მე ვკითხა ჟურნალისტ, ანუ ნამ ვკითხა პირველზე და მას უცხოდ ვთქვი, რომ აი რა ვიცი მეთქე, აი სხვა რა შეიძლება იყოს. ერთხამ დავანებოთ ამ პუნქტებს თავი რა. მე ვთქვი რომ უბრალოდ აი სხვა რამე გავაკეთოთ, მაგალითად მიხეილ სააკაშვილი არის მთავარი პრობლემა, ხო? და აი აქედან რომ დაწყებულიყო. მე ამას კი არ ვიძახი რომ მართლა მიხეილ სააკაშვილი. უბრალოდ აი სხვა ადამიანებმა დაიწყეს რაღაც ახალი ვერსიების მოფიქრება. აი წარმოიდგინეთ რომ მართლა შენს ქვეყანაში ეგეთი კრიზისი რო იყოს, როგორიც ახლა არის საქართველოში. და ორი ადამიანი არსებობს, ორი ქართველი არსებობდეს რა. ერთი სადღაც იყოს, მეორე სადღაც იყოს. იდეაში ორივე ქონდეს ნათქვამი, რომ არ მინდაო რა, იმ თორნიკეერის თავებით აღარ მინდა ეს ომიო რა. მაგრამ ანუ ესეთი მდგომარეობა, მართლა მორალური უვალდებულება არა აქვს ამ ხალხს, რომ ამ პროცესში ჩაერთონ, თან მით უმეტეს მათ გარშემოტრიალებს ეს ყველაფერი. ანუ უბრალოდ რა საჭირო ამ პოზებში ჩადგომა? ახლა ერთმანეთის ისევ გლანძღვა, ხო იმდენი გვაქვს ნალაძღვა, უარეს ხო აღარ ვიტყვით ერთმანეთზე. ანუ მეტი უარესი რა უნდა ვთქვა ეხლა? ხო და რაღაც რა პრობლემაა, რომ სხვადასხვა ადამიანებმა ასეთ მითარებაში? ანუ მეგრელიშვილი, საკაშო არცარანელი პრობლემა არ აქვს, მეცაც ითხოვს რომ საგამოძიებო ექსპერიმენტი ჩავატაროთ და მომეცეს შესაძლებლობა საქართველოში ჩამოსვლის და ქუჩებში თავისუფლად გადაადგილების და ხელისუფლებას დაუმტკიცებ, რომ 10 ჯერ მათზე მეტი რეიტინგი მაქვს. მე ძალიან მინდა რომ სააკაშვილი მაგალითად აქ საქართველოში ჩამოვიდეს და ის გახდეს ჩვეულებრივი ქართველი პოლიტიკოსი. არა რაღაც წამებული ფიგურა, რომელიც რაღაც ამდენი წელია საიდანღაც გველაპარაკება, რომელსაც ბუნებრივი, ანუ ყავს ეს ადამიანები ხო ვერ გაქრებიან. ანუ აი რაღაც მათვალსაზრისით ქართულ ოცნებას მე შემა გავიგე. ყველაფერი გავიგე, მაგრამ ამ სისხლის სამართლის საქმეების გამო 8 თუ 9 წელია, მე-9 წელია საგიჟეთში ვცხოვრობთ. ანუ მართლა კოსტუმების გამო და აი იმ რაღაცების გამო, რაც მართლა შეიძლება ძალიან ბევრ ადამიანს ძალიან არ უყვარდეს მიხეილ სააკაშვილი, ხო შეიძლება? ასევე როგორც ნაწილ ადამიანებს არ უყვარს ბიზნესი ვანიშვილი. ამის გამო რა ვქნათ დანარჩენმა ხალხმა? აი ამ ხალხს ერთმანეთი არ უყვარს. რომ მე ამდენი ხანით ციხეში გავატარე სააკაშვილმა. არა, ეგ რა შუა შეკაცო რაღაც მომენტში, რაღაც თუ ესენი პოლიტიკური პარტიები არიან, პოლიტიკური გადაწყვეტილება ხო არ ვიძახით რომ ერთმანეთთან მათ უნდა იარონ, სტუმრად უნდა იარონ და რა ვიცი, შობაზე და რაღაცებზე უნდა ისახნან, შვილები უნდა დაუნათლონ ერთმანეთს. მაგას ხო არ ვიცი. ხანაცხოვრება ისწავლოთ. ხანაცხოვრება ვისწავლოთ. ანუ
ვიცოდეთ, რომ შეიძლება მომავალშიც ერთმანეთს ძალიან არ მოგწონდეს, ანუ არ გვიყვარდეს, მაგრამ თუ პოლიტიკაში ხარ, ჯერ ერთი უნდა ილაპარაკო, ანუ ეს ლაპარაკის გაქცევა რაღაცნაირად თან უნდა დასრულდეს, ერთი და მეორე მართლა თუ გული შექტკივა, აი დედის ამბავი როა ხოლმე და ბავშვის ამბავი როა. თუ მართლა გული შექტკივა და გრძნობ, რომ ამ ქვეყანაში მართლა შეგიძლია შენი მოქმედებით რაღაც პოზიტიური წვლილი შეიტანო, რატო უნდა იმალებოდი მართლა არ მესმის? გინდა ივანიშვილი იყოს და გინდა სააკაშვილი იყოს. თქვენი შეხვედრა დანიელსონთან ხვალ არის ჩანიშნული? აი მე მივწერე უბრალოდ და მითხეს, რომ ვიცადო დღესო ვერ ხერხდება და ხვალო მოგწერთო. რაიმე ახალი პოზიციით მიდის გირჩი? არანაირი. ჩვენ პოზიცია ყოველ შემთხვევაში და მოდერატორების პოზიციას უცნაურად. იმიტომ რომ სინამდვილეში შენ თუ ამას უყურებ, არა როგორც დაინტერესებული მხარე, არამედ როგორც ნეიტრალური მხარე, რაღაც აზრები გიჩდება ისეთი, რომ არც ერთ მხარეს მოწონს და არც მეორე მხარეს მოწონს. აქედან გამომდინარე, როცა რამეს ვამბობდით ჩვენს აზრს, საბოლოო ჯამში შევედით კონფლიქტში ლამის ორივე მხარესთან. და მოწონდა მხოლოდ მოდერატორებს? არა, უბრალოდ ემთხევა. ანუ რაღაც მომენტში ჩვენი ოპოზიციები, რომელიც ზოგი ნათქვამი გვაქვს, ზოგი რაღაცა, მე ამას მოდერატორები იგივე იქნებოდა ეს პროპორციული არჩევნების, თუ ის იმას ადგილობრივ არჩევნებზე მიბმა იქნებოდა, თუ რავი, სხვადასხვა თემები, რომელიც ჩვენ გაგვიჟღერებია, ხო? ხო, აღმოჩნდა ამ ადამიანების იმის მხედველობის არეალში და ყურადღება მიაქციეს, ხო? იგივე შარლ მიშელმა გააკეთა, იგივე განცხადა. მოკლედ, რა მიშელმა ჩვენ რო უპრობლემო ხალხი ვართ ამ თვალსაჩინო კონფლიქტთან მიმართებაში, ეს ხო ყველასთვის ცნობილია. და შესაბამისად გამოდის, რომ ჩვენთან იმას საუბარს დიდი აზრი არ აქვს, იმიტომ რომ რომელ კონფლიქტს წყვეთ ჩვენთან, ვერც ერთს. ბოლოს მინდა გითხოთ, ვიცით რომ დანიელსონმა, არ ვიცი, მანამდეც პირველი ვიზიტის დროსაც ასე თქვა, რომ მალე აპირებდა წასვლას, მაგრამ შემდეგ ვნახეთ, რომ საკმაოდ დიდი ხნით დარჩა საქართველოში. ახლა დაანონსებული აქვს, რომ 3 დღით არის ჩამოსული. ფაქტობრივად ხვალ ზეგ უნდა გადაწყდეს. არის პოლიტიკური შეთანხმება, არ არის პოლიტიკური შეთანხმება, მიდის ეს კაცი ხელსავსე თუ მიდის საქართველოდან ხელცარიელი? თქვენი გადაწყვეტილება რაზე იქნება დამოკიდებული? თქვენი ინდივიდუალ სულ რომ შეთანხმება არ შეგეს? ჯერ ამბობ დამთავრდეს, ანუ დამთავრდეს, რომ ჩვენ შევძლოთ ელემენტალურად დავფიქრდეთ სადა ვართ. ეხლა ვერც კი ხვდებით სადა ვართ, ანუ რა პროცესის მონაწილეები ვართ, რა პერსპექტივები არსებობს, როგორც ახლა მეკითხებით. მე ვარ ზომიერად პესიმისტური. ანუ ხვალინდელი და ამ შეხვედრის მიმართ. მაგრამ მე არ შემიძლია ვიდრე ეს შეხვედრა არ დამთავრდება, ჩვენ ხო უნდა დავსვით და ვიფიქროთ, აი დღეს ვართ ამ მდგომარეობაში. ახლა აქედან უნდა დავიწყოთ ფიქრი, რა გავაკეთოთ ზეგ. და სანამ ეს უბედურება არ დამთავრდება, ჩვენ უბრალოდ ხელფეხი გვაქვს შეკრული, რომ რამე ვიმოქმედოთ. და სანამ ასე ვთქვათ, ოპოზიცია და ხელისუფლება ერთმანეთში აი ამ პოლიტიკურ კრიზისს წყვეტს, გიორგი გახარია უკვე ახალი პარტიით შეიძლება შემოვიდეს პოლიტიკურ ველზე. ფიქრობთ, რომ ახალი მოთამაშის გაჩენა მნიშვნელოვან წილად შეცვლის სურათს? და გია ხუხაშვილი საუბრობდა, სანამ ერთმანეთში იყოფენ ელექტორატს, ელექტორატის სულ უფრო სცილდება აი ამ პოლიტიკურ ელიტას. ფიქრობთ, რომ აი ამ გამოთავისუფლებულ ელექტორატს სწორედ გახარია შეიძლება დიდწილად დაეუფლოს თავისი ახალი პოლიტიკური ძალით? მართლა ჩვენ შევეცდებით, რომ ჩვენ დავეუფლოთ. ნახოთ. კი ბატონო, მადლობა. ვახტანგ მეგრელიშვილი, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.